ეთერში ახალი ექვსე ინციდენტი ხურვალეთში ხმაურის სოფელში მას შემდეგ დაიწყო რაც ადრილზე მაესტროს გადამღები ჯგუფი მრამოჩნდა გადამღებს რომ ხვები დაუშინეს და ტერიტორია დაატოვებინეს რადგანაცა პოლიტმეტრი მეორე დღეა ომის თემატიკაზე მუშაობს გადამღები ჯგუფი დღეს სწორედ ხურვალეთში ჩავიდა და მასალას ადგილობრივთა სოციალური მდგომარეობის შესახებ ამზადებდა თუმცა სოფლის მოსახლეთა ნაწილი აგრესიით გამოირჩეოდა და ჟურნალისტისგან ტერიტორიის დაატოვებას ითხოვდა პოლიტმეტრი ჟურნალისტთან გაზაშულთან ადგილობრივების ნაწილი იმასაც ამბობს რომ მათ პრობლემების შესახებ საუბრი უფლება არ აქვთ და რა სიტუაცია სოფლის მამასახლისები აკონტროლებენ ცენტრი არ მაინტერესებს მე ხალხი მაინტერესებს მე ჩამოვივლი და კი ბატონო ცენტრი სადარ მითხარი თიკაც მოვა და იქაც გადავა ყველაფერს ვეღარ აფეს ვერ გადავა ეგუნდა გადავიღო რა გაკეთდა რა გაკეთდა მაგას ვიღებ იქნება მაგას ვიღებ ჩვენ გამოთქვა პრობლემები ხომ არ შეგექმნება თუ კაცსაც არ ვიცი გიერე შეიძლება რა ესეთ პრობლემა შეგვიდეს. ვერც ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხო დაინა. რა დღეს ჩავარდი? ვინ დასწინა კიდე? ვინარიან? რატო აკონტროლებენ ეს ვინ შემოვა ვინ გავა? მოსულებია. თავლობის უბრალოდ ეს ორი კაცი რო გელაპარაკე იგი თუ მამა სახლისა და ეს სოფლის და მე რე ვიტყვით გამორთეთ ეგა და აუტურია რა ხო? აი დადე დავა სოფლის საფერიანი უროსებით რა აი ვიტყვი მამა სახლისები ისინი დაკანებლები რისთვის არიან რომ აქ აკონტროლონ ვირას იტყვის? ამჟამად ეგრეა. რა ზადი ხარ ვერგა? რაობები ვისობები? გადასაღები 9 წლის მერე ნიმძანდით და მაშინ მოსული ხარ თან როცაც ვიჭირდა. აი ფეუბერი სტადი. კი გემო რა გინდა? რა იმიჟდა რომ არ არის შეიძლება როცა გვიჭირდა სადიყავით. სადი ფილო რა არის? ჩარი არ მოუტანოთ მაგარ გადაწერა. სადი ჩვენ არ ადამიანად ხო? როგორ ფილები გადიდი? ნიმძანდი. ეს არის სახელმწიფო. ოსტმა გამოგიშვა. ოსტმა გამოგიშვა. ხო? სამზანი გზადიდი. ვაჟი მოხდი ახლა. აკა კოორდინატორები და მამა სახელმწიფო ვიტოვათ. ყველა ვიცი. ვი როგორ არის? აკონტროლებს. რატო მას არ მოაკონტროლებს? რატო აკონტროლებს? იმიტომ. აი გეთი. რა უფლებები გაქვს? ძალიან აკონტროლებს. რატო აკონტროლებს? რატო აკონტროლებს? ვირასა ვირ როგორ ასოთკავს ვიცი. და თქვენ რა ვაზებული ვარ უნდა ვიცოდე. ვირ როგორ